საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენ ამჟამად ვისაუბრებთ აკაკი წერეთლის ლექსზე ამირანი. ეს ლექსი დამოუკიდებლათაც ჰქონდა აკაკის გამოქვეყნებული და გარდა ამისა გახლავთ მისი ერთი ძალიან საინტერესო პოემის თორნიკე ერისთავის ნაწილი. Კერძოდ თორნიკე ერისთავში ეს სიმღერა, რომელსაც გამარჯვებული ქართველთა ლაშქარი მღერის და რასაკვირველია საინტერესოა იმით, რომ ეს სიმღერა მხედრული, ანუ მეომრების სიმღერა, რომელიც აკაკიმ ცალკე ლექსათაც გამოიტანა და ცალკე ლექსათაც წარუდგინა მკითხველ საზოგადოებას. უპირველეს ყოვლისა გაგახსენებთ, ალბათ გაგიგონიათ ზღაპარი ამირანი, ან და წაგიკითხავთ ან გისწავლიათ და იცით იმის შესახებ, რომ ამირანი ერთ-ერთი უდიდესი ქართველი გმირია, რომელიც ბოლოს იმდენად გაძლიერდა, რომ დევები დახოცა, ყველას თავისი მიუძღო და ბოლოს ზედმეტად გაძლიერებულმა ქრისტე ღმერთთანაც მოინდომა ჭიდაობა. ამის გამო ქრისტე ღმერთი განრისხდა და ამირანი მიაჯაჭვა კავკასიის ქედზე. სწორედ ეს არის აი ამ ნაწარმოებშიც აღებული აკაკის მიერ როგორც მთავარი საკითხი, მთავარი საქმე იმისა, რომ ამირანი მიჯაჭულია, რადგან მან გარკვეულად უფლის მრისხანება დაიმსახურა, უფლისა, რომელიც მისი ნათლია იყო და რომელსაც განსაკუთრებული სიყვარული ჰქონდა ამირანის, მაგრამ აი ამ სიტუაციაში თითქოს ერთგვარად განურისხდა მას უფალი და ამის გამო არ გუნა ასეთი ხვედრი. საერთოდ ასე იყო საქართველოს ისტორიის განმავლობაში, რომ როცა რაიმე იყო მიჯაჭული, დაღლილი, დაქანცული, მაგრამ თავისთავად ძლიერი ლამაზი ამაყი, ხალხი ასეთ სახეს ძალიან ხშირად სიმბოლურად, ანუ გადატანითი მნიშვნელობით აკავშირებდა ხოლმე საქართველოს ბედთან. რადგან საქართველოს ლამაზი, ძლიერი ამაყი ქვეყანაა, მაგრამ დაიღალა და დაიქანცა საუკუნეების განმავლობაში ბრძოლებით, მტერთან დაპირისპირებით, იმ მიზნით, რომ როგორმე გადაერჩინა საკუთარი თავი და საკუთარი ქვეყანა. Და აი აქაც წინასწარ გეუბნებით, რომ კარგად მოვისმინოთ ლექსი, აქაც თითქოს ერთგვარად ამირანი საქართველოსთან არის გაიგივებული, სწორედ იმის გამო, რომ იგი მიჯაჭულია, იგი დამონებულია და იგი ვერ ცხოვრობს ისე ლაღად და ამაყად, როგორც ისურვებდა, რომ ეცხოვრა. კავკასიის ქედზე იყო ამირანი მიჯაჭული, ყვავყორანი ეხვეოდა და დაფლეთილი ჰქონდა გული. ქვეყნად ცეცხლის მოტანისთვის გულს ცეცხლი არ ნელდებოდა და რაღაცა მანქანებით წყრული ისევ თელდებოდა. ქონდა ჭირში მოთმინება, არც კონესოდა, არც ოხრავდა. უსამართლო ძლიერებას მონურათქეც არ უხრიდა. ბოლოს მაინც გამარჯვება დარჩა, ყველა გააოცა და ის ღვაწლი მაგალითად მიწის შვილთა მან გადმოსცა. კავკასიის მაღალ ქედზე მიჯაჭული ამირანი არის მთელი საქართველო და მტრები კი ყვავყორანი. მოვადრო და თავს აიშვებს, იმ გაწყვეტს გმირთა გმირი, სიხარულით შეეცვლება ამდენი ხნის გასაჭირი. სანამ კონკრეტულად ამ ლექსს გავიხსენებთ და ამ ლექსზე ვისაუბრებთ, მინდა გაგახსენოთ ვაჟა-ფშაველას არწივი. თუ გახსოვთ არწივიც, რომელიც დაჭრილია და ყვავყორნებს ეომება, ყველა ქართველს ესმოდა როგორც სიმბოლო საქართველოსი, რომელიც იბრძოდა მტრების წინააღმდეგ. დაუკვირდით, არწივი გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე ყვავყორანი. შესაძლოა ვიფიქროთ, რომ ყვავყორანი არწივის ახლოს ფრენასაც კი ვერ გაბედავდა სხვა შემთხვევაში. მაგრამ ამ შემთხვევაში, როცა მან დაჭრილი არწივი დაინახა, ხელში ჩაიგდო და გაბედა, რომ ფრინველთა მეფისათვის შეურაც ყოფა მიეყენებინა. ამიტომ ამბობს ვაჟა-ფშაველა ბოლოში: ვაჰ, დედას თქვენსას ყოვებო, ცუდ დროს ჩაგიგდავთ ხელა და თორო ნახავდი თქვენს ბუმბულს, გაშლილს, გაფანტულს, ველადაო. სწორედ ასია. ამირანიც რასაკვირველია, მიჯაჭული რომ არ იყოს, მასზე ძლიერი გმირი, მასზე ამაყი, მასზე ტკბილი თითქოს არ არსებობს. მას ყველაფერი შეუძლია. მას შეუძლია თავისი სამშობლოსათვის უდიდესი სიკეთე მოიტანოს და მტრები მისთვის მართლაც ყვავყორნები არიან ძალისა და შესაძლებლობების მიხედვით, მაგრამ ისინი სარგებლობენ იმით, რომ ამირანი მიჯაჭულია. კავკასიის ქედზეა ამირანი მიჯაჭული და სწორედ ყვავყორანი ეხვევა მას,
და აი ამ დაფლეთილ გულს კიდევ უფრო მეტად უგლეც და უფლეც ყორანი, ისევე როგორც გაგახსენეთ წეღან და გავიმეოროთ ვაჟა-ფშაველას არწივს. Расაკვირველია, როგორ გაუბედავდა ყავყორანი ახლოს მისვლას ამირანს, მაგრამ რადგან მას არ შეუძლია რომ ხელფეხი ამოძრაოს მიჯაჭულობის გამო, ამით ყორანს შესაძლებლობა ეძლევა რომ მას მკერდი ამოგლიჯოს. საერთოდ ყავყორანი ლეშის მჭამელი ფრინველია და რადგან ამ შემთხვევაში დაზიანებული და სისხლიანი ექნება გული, ეს უნდა ვიგულისხმოთ, რადგან ამის გარეშე, დამარცხების გარეშე ამირანს ვერავინ მიაჯაჭვებდა კავკასიონზე და მას თუ სისხლი არ ჩამოსდის და ის თუ დაღლილ დაქანცული არ არის ბრძოლისგან, რასაკვირველია თავს არავის მოუხრიდა, რადგან ამ შემთხვევაში უკვე აკაკის ლექსის მიხედვით ამირანი უფლისგან კი არ არის დასჯილი, როგორც ხალხურ ზღაპარშია, არამედ იგი არის მტრისაგან შეურაცხყოფილი და შელახული, მტრისაგან მიჯაჭული და ამიტომაც სწორედ ეს მტერი ყავყორანი ცდილობს რომ ბოლომდე მიიყვანოს საქმე, მოკლას ამირანი და ეს გული ბოლომდე დაუკორტნოს. რის გამოა ამირანი ასე დასჯილი? ამ შემთხვევაში აკაკი წერეთელი უკვე იყენებს არა ხალხურ ზღაპარს, რომლის მიხედვითაც ამირანი შეებრძოლა ქრისტე ღმერთს და ქრისტე ღმერთმა მიაჯაჭვა, არამედ ის იყენებს ბერძნულ მითს პრომეთესთან დაკავშირებულს. ჩვენ უნდა ორიოდე სიტყვით გავიხსენოთ ეს მითი. კერძოდ გახლავთ ის, რომ პრომეთემ სცადა უფლისათვის გამოერთმია ცეცხლი, რომ ადამიანებისათვის მოეტანა ცეცხლი. რადგან იცით, რომ ცეცხლს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანისთვის, ცეცხლზე აკეთებს იგი საჭმელს, ცეცხლით თბება და ამიტომ ცეცხლის მიცემა ადამიანთათვის იყო ძალიან დიდი შეღავათი და დიდი ბედნიერება. ცეცხლი მან ზევსს წაართვა და სწორედ ამიტომ გაბრაზებულმა ზევსმა იგი მიაჯაჭვა და სწორედ მიაჯაჭვა კავკასიის მთაზე. ასე ფიქრობენ თვით ბერძნული მითოლოგიის შემქმნელები და აქედან გამომდინარე აკაკიც რასაკვირველია იმოწმებს ამას და ამიტომ ამბობს ქვეყნად ცეცხლის მოტანისთვის გულს ცეცხლი არ ნელდებოდაო. ანუ აი ამ ტანჯვაწამებას, რომელსაც განიცდის ამ შემთხვევაში ამირანი, პრომეთე, შეგვიძლია ჩვენ პირდაპირ გავაიგივოთ ისინი ერთმანეთთან, განიცდის იმის გამო, რომ ქვეყანაზე მოიტანა ცეცხლი, ანუ ადამიანებს მოუტანა სიკეთე, გამოდის, რომ იგი სიკეთისათვის დასჯილი გმირია, სიკეთისათვის მიიღო მან ეს ყოველივე და იგი თითქოს უნდა ცდილობდეს, რომ გაითავისუფლოს თავი და სხვები უნდა ცდილობდნენ, რომ სიკეთისათვის სამაგერო სიკეთით მიუზღონ, მისთვის კეთილი სიტყვა თქვან, მისთვის უფალთან იშუამდგომლონ და აი ამით ამირანი არ დამარცხდება, იგი არ მოკვდება. მართლაც აკაკი ამბობს, რაღაცა მანქანებით გული ისევ მთელდებოდაო. ჩვენ არ აგვერიოს ეს სიტყვა მანქანაში. რა თქმა უნდა, ძველ ქართულში არ იყო სიტყვა მანქანა, რადგან მანქანა მეოცე საუკუნეში გაჩნდა. არამედ იყო სიტყვა მანქანება. მანქანება ნიშნავს ხრიკებს, ეშმაკობას, მოულოდნელ რაიმეს. აი ამიტომაც არის, რომ რაღაცა მანქანებით, ანუ რაღაცა საოცრებით, რაღაცა მოულოდნელი ხერხით, ისეთი ხერხით, რომელიც ადამიანმა არ იცის, აი ეს გული გაგლეჯილი, დაფლეთილი და ყორანისაგან დაკორტნილი ისევ უმთელდებოდა ამირანს და წყლულები, ანუ ჭრილობები ისევ უხორცდებოდა. როგორც ჩანს, სწორედ ამ სიკეთის გამოა იგი ასე გამორჩეული, სიკეთისა, რომელიც ადამიანებს მოუტანა. ქონდა ჭირში მოთმინება, არც კონესო და არც უხრავდაო. კიდევ ერთი ნიშანი გვითხრა აკაკი წერეთელმა, რის გამოც ამირანი არ კვდება, რის გამოც იგი მარადიულად ცოცხლობს და გულიცა და წყლულებიც, ანუ ჭრილობებიც მას უხორცდება. ეს გახლავთ, რომ იგი ამ ჭირს მედგრად უძლებს, ოხრა კნესის გარეშე იგი არ წუწუნებს, არ ტირის და ისე არ იქცევა, როგორც არ შეეფერება და არ ეკადრება ვაჟკაცს. არამედ პირიქით იგი მონურად არ იხრის ქეთს, იგი ვაჟკაცურად იქცევა და
აკაკი სწორედ ასე შენიშნავს უსამართლო ძლიერებას არემორჩილებაო. ანუ ის ძალა, რომელმაც ამირანი მიაჯაჭვა, რასაკვირველი არის, მასზე უფრო ძლიერი, მაგრამ ის ძალა უსამართლოა და ამირანი არასოდეს მონურად არ დაემონება მას და თავს არ მოუხრის. რის იმედი დარჩება ამის შემდეგ? ასეთი ძლიერი, კეთილი, ამაყი, დაუმონებელი გმირის ამგვარი საქციელით. უნდა ვიფიქროთ, რომ ოდესმე ეს ყველაფერი ამირანის გამარჯვებით დამთავრდება. ამიტომ ერთგვარი წინასწარმეტყველებაა აკაკის, რომ ბოლოს გამარჯვება დარჩა და ყველა ამით გააოცაო. როგორც ბერძნული მითოლოგიის მიხედვით, ისევე ქართული ხალხური ზღაპრის მიხედვით ამირანი რჩება კავკასიის ქედზე მიჯაჭვული და ასევე პრომეთეც, მაგრამ აკაკი მას ახალი ხერხით, ახალი იმედის ჩასახვის მიზნით ახალი დეტალი შემატა აი ამ ამბავს და გვითხრა, რომ ამირანმა გაიმარჯვა. ეს არის უფრო პოეტის სურვილი და რწმენა იმისა, რომ ამირანის დამარცხება შეუძლებელია და შესაბამისად აი ეს თავისი ღვაწლი მიწის შვილებს, ანუ ალბათ ხვდებით ადამიანები იგულისხმება, მან გადმოგცა როგორც მაგალითი იმისა, რომ როგორ ვიღვაწოთ ისე, რა გავაკეთოთ ისე, რომ ეს ყველასათვის იყოს კარგი, სამარგებლო და კეთილი და რომელმაც შეიძლება გარკვეული დროით ჩვენც შეგუზღუდოს, ჩვენც რაღაცა ჭირი დაგვატეხოს თავს, მაგრამ მოვადრო აუცილებლად, როცა ყველაფერი კარგად დამთავრდება. ამის შემდეგ, როცა ამირანი უკვე გამარჯვებულია და იგი მაგალითად დაგვრჩა, უკვე აკაკი წერეთელი ადარებს ამირანს საქართველოს. კავკასიის ქედზე მიჯაჭული ამირანი მთელი საქართველოა, ხოლო მტრები არიან ყვავყორნები, რომლებიც ნამდვილად არიან საქართველოსთან შემბმელნი და შებმისღირსნი, მაგრამ ისინი თავისი რიცხვმრავლობით, თავისი სიბევრით ჩაგრავენ საქართველოს და ახერხებენ, რომ ის დაამარცხონ, მაგრამ ვერ დააჩოქონ. აი ამიტომაც აკაკი ნატრით ამთავრებს ნაწარმოებს, რომ მოვადრო, თავს აიშვებს გმირთა გმირი და ამდენი წუხილი, ამდენი უბედურება სიხარულითა და ხენით შეიცვლება, ამდენი ხნის გასაჭირი დამთავრდება. ეს ლექსი არის ოცნება იმაზე, რომ საქართველო მოიპოვებს ბედნიერებასა და თავისუფლებას. როცა აკაკი ამ ლექს წერდა, საქართველო გახლდათ რუსეთის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, მას დაკარგული ჰქონდა დამოუკიდებლობა და ამიტომ აკაკი ინანტრა, რომ ოდესმე საქართველო გამოიხსნინდა თავს რუსეთის ზეგავლენისაგან და იგი ამირანივით გაიმარჯვებდა, ამით ყველას გააოცებდა და შეძლებდა, რომ აი ეს ჯაჭვი და ბორკილი ყორანი მტრისაგან შექმნილი შემოეგლიჯა და განთავისუფლებული და ნეტარი გააბედნიერებდა თავის შვილებსაც. სწორედ აი ეს არის ოცნება აკაკის, დღეს უკვე ახდენილი ალბათ ხვდებით და დღეს ჩვენ პირიქით გვევალება, რომ დავიცვათ საქართველოს თავისუფლება და არ მივცეთ მტერს უფლება, რომ იგი ისევ მიჯაჭულ ამირანს ან დაჭრილ არწივს დაამსგავსოს. გმადლობთ ყურადღებისთვის.